სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. ტიკტოკერებმა ავეჯი გაყიდეს. იცა, ჩავრთო? აუ არ მოეჯახო რა. აუ თაკო, შენი სისულელეები ხელს მიშლის. აუ არ მოეჯახო. წავიდა. 3 2 1. ნა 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 არა, ძალიან ე-ას ნუ აკეთებ, კაი? ოკეი? გოგო, ტრენდია და როგორც ცეკვა ისე უნდა გააკეთო. ეხლა აქ ვერ უყურებ როგორ შვებიან. ხმა შენი ხმა არის. მასწავლი, მე ნუ მასწავლი, შენი ხმა არის ის თავი. თავიდან არ გააგრძელო ბოლოს. წავიდა. ნა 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 get out. ნა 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 ესე კაია ხო? არა. ბიჭო, ესე კაია ხო? აუ, ამა ხო კაია. ხო, აუ. ე, კაია. ხო კაია. Oh yeah, sister. ძალიან კაია. ბერეტები შენ აქ. მადლობა ძალიან დიდი. YouTube-ი იხოდება. აუ, მოდი ის გადავიღოთ, გეხოცები, ყველა იღებს და შენ რამდენჯერმე მითხარი მიტყდებაო და ბარემ გადავიღოთ შენც რა. გოტო კაი. წავიდა. კუტუ მაკუტუ კუტუ მაკუტუ სუპერი ნანა კუტუ მაკუტუ კუტუ მაკუტუ სუპერი ნანა კუტუ მაკუტუ კუტუ მაკუტუ. მამი! რა ხდება შვილო აქ? აუ რა ხდება შვილო? ერთი კვირა რაც დაგტოვეთ და რა კუტუ მაკუტუ გამაგებინეთ? რას აპიარებ გოგო? მამი? სადა გაქვს კუტუ? აუ მამი. ან შენ თუ კუტუ გაქვს, რატო აპიარებ შვილო? რა არა, ტრენდია უბრალოდ რა მამი, ტრენდია, რატო ხარ გოიმი? ცი, ეხლა გავგიჟდები. რა ხდება აქ? რა ამბავია? ხო გითხარით, კვიანად მოიქეცით ხო? თაკო, ერთი კვირა დაგტოვეთ სულ. სად არის ავეჯი? აქ დივანი. დედა. ის დივანი რისია ეს იქ როდეს? ჩემი გვერდი მოვაწყვე აქ პოდკასტი უნდა დავიწყო. თაკოს პოდკასტი. რა უნდა დაიწყო შვილო? პოდკასტი. პოდკასტი რა არის შვილო? აი ესე რომ სხედავ ხოლმე სავარძლებში და აი შენელებულები რო ლაპარაკობენ და აი უფრო მეტი ნახვები გაქვს, თუ უფრო გაწელავ ამ ლაპარაკს და ცოტა ცუდ სიტყვებს იტყვი რა. აი მაგალითად რა შვები შეჩემა, ან კაი ნუ გა რა. მამე თაკო ეხლა მომისმინე მართლა ნუ გა შვილო და დროზე ეხლა ის ავეჯი რაც აქ მე მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე დავაგროვე, მოიტანეთ დროზე. ნახე, ამას ნახე. ნახე ამას. ნახე. Oh no, please. სია, გადი. სია, გადი არ მომეკარო. მამი. What, mommy? Oh, yeah, What, mommy? Oh. რა უყავი ჩემი ავეჯი, ჰა? აუ მამი, მოკლედ ზოგი გავყიდეთ, ზოგი გავაჩუქეთ, ზოგი გადავცვალეთ, ზოგი გათამაშებაში მოიგო ხალხმა და მოკლედ ჩვენს კონტენტს ასე ჭირდებოდა მამი და წარდი გაისწორე, please. რა კონტენტი, შვილო, რა კონტენტი? სად არის ის ჩემი საწოლი სად არის? რა კონტენტი? ანუ ეხლა კონტენტზე დავიძინო მე? Oh no, მამი ძალიან ბანძი ხარ, მამი. კონტენტზე არ უნდა დაიძინო, მამი, კონტენტს უნდა უყურო. რა კონტენტს უნდა უყურო, შვილო? რა კონტენტს უნდა უყურო, შვილო? რა კონტენტს უნდა უყურო? რას ვაკეთებ? აი ეხლა იმას ვაკეთებ, რომ ვაჩვენებ შენ კონტენტს როგორ ურტყავს დედა თავის შვილს. ხო იქნება აუ ძალიან მაგარია, მე ვიღებ რა, ხო და მაგრა გაისვრის. გადამიღე. მიდი, გადაგვიღე. ვიღებ. გადი იქით. Please, მამი, გადი იქ, გადი სია. ძალიან ეს მიფყი. სია, გადი. ამას ფონად მუსიკას ვადებ. გადი იქით, სია, ხო, თაკო, გამაგებინე რა ხდება. რა არის ეს რა რა მომიწი აქ რა მაიმუნობა? ჩვენ საერთოდ ნორმალურები ხართ, სად წაიღეთ ლიფთები, ჰა? ღმერთო, რა დავაშავე. ვის როიალი გავყიდე რა დავაშავე ესეთი ორი არაადეკვატური შვილი რომ მყავს. რა დავაშავე. ეს სანათი ვიყიდე და ის როიალი გავყიდე იქ რო იდგა. დედაჩემის ნაჩუქარი როიალი გაყიდე. და რა გააკეთე? აი ეს სანათი ვიყიდე, რომ გავანათო საქაურობა. თაკო, ანუ ჩემი როიალი გაყიდე, რომ ეგ სანათი გეყიდა? ხო. აი ეხლა თაკო, მეტი არ მინდა მაგ სანათზე ყვითელი ფოთლები არ დამიკრა, თორე შენ და ფოლოვერებს თაკო. დროზე დაუკარი ყვითელი ფოთლები. დროზე. დროზე, დროზე. რა კაცის კაცის კაცურო, სია, რა კაცის კაცის კაცურო. Come on, come on, მამი. კაცის კაცის კაცურო, come on. Oh, აუ სია, გამოუშვი, მეც მინდა. აი მე შვილო რა დაიკეთე ეს დედა. რა გინდა? დაჯექი. არ მინდა თაკო. აუ პოდკასტი უნდა ჩავწერო, დაჯექი. პოდკასტი რომელია? მოდი დაჯექი. რა გინდა შვილო რა? სათვალე. რა უნდა ვქნა ეხლა? დაჯექი რა, დაჯექი დე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენი პოდკასტის სტუმარია დედაჩემი და მე დედასთან მინდა გადავიდე კითხვით. დედაშე ჩემა, როგორ მოგწონს ჩემი სტუდია? რა უთხარი დედას? აუ დედა, ესე უნდა რა, ნახვები მექნება. შენ ჩემს რატო მეუბნები? კარგი რა დედა, გთხოვ. როგორ მოგწონს ჩემი სტუდია? მიესალმო? მიესალმე და მოგესალმებით, გამარჯობა თქვენ ჩემა. ძალიან მომწონს თქვენი სტუდია, მაგრამ სად არის ჩემი ავეჯი, სად არის შვილი, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა. ჩემო მეგობრებო, ძალიან სწორად აღნიშნა დედაჩემმა, სად არის ავეჯიო. მე ეს ავეჯი ბარტერულად გადავცვალე და აი ეს მიკროფონი მოვიტანე. ანუ შვილო, ესე მარტივად ადექი და აი ამ მიკროფონში გაცვალე? კი, დედა, მარტივად ძალიან. ეხლა ჩართულია კამერა? კი. აი დედაჩემს უნდა მოგესალმებით, მინდა რომ მეც ჩემი სიტყვა რომ თქვა. კი, კი. ვისაც სურვილი გაქვთ, აი ამ თავხეთ გოგონას გაგიცვლით ნებისმიერ ცხოველში, ზაზუნაში, ღორჯოში, იყოს თევზი, იყოს მედუზა, იყოს რვაფეხა ძაღლი, ნებისმიერი წაიყვანეთ ეს მათხოვარი. ესეც და მეორეც. ესენი ადამიანები არ არიან, ესენი ხო ჩემი შვილები არ არიან. დიდი მადლობა. აუ კიდე რა არის სახლიდან გატანილი გეკითხებით? დედა, კაი. სია, რა არის სახლიდან გატანილი კიდე? ჩემ მამი. ერთი წუთი. What, mommy? Don't kill me, mommy! Oh God, please! სარეცხის მანქანა სად არის? არა, შენ არა, შენ სარეცხის მანქანა სად არის? Oh, mommy. ის სარეცხის მანქანა სად არის? გაყიდეთ? No, mommy. TikTok-ის გამო სარეცხის მანქანას ვერ გავყიდიდი, okay? რა, აბა რა ქენით? აბა რა ქენით? კიდე კაი რომ ეგ სარეცხის მანქანა მაინც გადარჩა. სარეცხის მანქანა გავათამაშე, მამი. Yeah. Woo, good. რა ქენი შვილო? გაათამაშა. სად გაათამაშე? TikTok-ზე. და რა, როგორ გაათამაშე შვილო? კომენტარებში დაუტანე საუკეთესო კომენტარის ავტორმა გაიმარჯვა. Yeah, mommy. What, mommy? აი მე მეტირება. ცუდად ხარ? დედა. ე, კაია, კაია, ჩემი სპონსორი არის ენერგეტიკული. ძალიან ცუდად ვარ, გული მიმდის რა. მიდი, cry, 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 mommy. მიდი, გული მიმდის, ცუდად ვარ შვილო, რა დავაშავე თქვენ ხელში. სია, ჩემი ენერგეტიკული სპონსორი ვინც არის რა? ჩემი ენერგეტიკული რო დავალევინო და ვითომ გონზე რომ მოვიდეს. აუ, ძალიან კაია, მიდი დაალევინე, შემოიტანე. Cry. გადი, გადი. აუ, არ ვიცი სად არის. გადით ერთ წუთით. აი აქ ჭაღი რო ჩემმა დიდმა ბებიამ მაჩუქა. სად წავიდა? სად წავიდა? მამი, ეგ მე გავყიდე. Yeah, მამი. გავყიდე. აი პირდაპირ გეუბნები, მამი, რომ გავყიდე. რატო გაყიდე სია? იმიტომ მამი, რომ ლაივში იყო ერთ-ერთი მოთამაშე გასული და ლომი დაურტყი მამი. იცი რა ამბავი ატყდა და თუ რა უთხარი? დედა გაგიჟდა ყველა რომ იმენა მილიონერი ხარო. Money, money, money. I can see for money, money, money. ესე იგი დააცარიელეთ სახლი ხო შვილო? დააცარიელეთ, ყველაფერი გამიყიდეთ. ერთი კითხეთ რა მანდ ბარემ, ის ჩართული ხო არის ლაივი? კითხეთ აბა, ცოტა ხანში შესული, მობრძანდით, მოგესალმებით, ცოტა ხანში შესული ასაკიანი ქალი ხომ არ გჭირდებათ სახლში ბარტერით, ანუ მოვალ თქვენთან და გოგოები გაგიცვლიან ხო ლომი იქნება თუ რა იქნება, არ ვიცი. ანუ დავალაგებ სახლს, დავრეცხავ ჭურჭელს, ყველაფერს გავაკეთებ. გაცვლით. Oh, mommy, you are very clever. Very ჭკვიანი მამი მყავს და იასთან მამა. ძალიან მალე გაგაჩუქებთ. კი, შვილო, დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული ვარ, თვალსაც არ რატო ხელი არ მომტყდა, რომ თქვენ ტელეფონები გიყიდეთ და აი ეს ტიკტოკი რომ გააკეთეთ, რატო არ დაგილეწეთ თავიდან ბოლომდე ეს ტელეფონები. ნუ ნერვიულობ რა, ის სიმღერა ხო იცი? აურა, მძიმე აურა, ყველა ისე ცხოვრობს როგორც დაიმსახურა. აურა, მძიმე აურა, ყველა ისე ცხოვრობს როგორც დაიმსახურა. ჰე! აურა, მძიმე აურა, ყველა ისე ცხოვრობს როგორც დაიმსახურა. აურა! გაჩუმდი! გაჩუმდი ხო! მამი! What do you want at me? Mommy, it's you? დედა. ის ცალკე რა უყავით აი აქ რო ეკიდა? მამი. ჰა? ეგ სარკე მე გავყიდე. რატო? Go, მამი. Go. Go, მამი. Yeah. რატო? რატო? მამი, მე გავყიდე, იმიტომ რომ TikTok-ზე უნივერსალი მოთამაშე გავხდი, მამი. სია ერთი წუთი უნივერსალი რა არის? მამი, ანუ რას ნიშნავს? მამი, უნივერსალი მოთამაშე ხდები მაგ დროს, როცა უბრალოდ ანუ ეგ მოგენიჭება უბრალოდ ეგ სტატუსი. მერე ანუ საჩუქარია მამი და მერე მაგ საჩუქარს ვისაც გინდა იმას დაურტყავ მამი, ოკეი? დაურტყავ. ანუ ლაივში ხდება ცია ეს ყველაფერი? Yeah, მამი, yeah, go. ხო და ანუ ნახე ცია, თუ არ გინდა რომ ეხლა ლაივში აი ეს უნივერსალური ხელი მოგარტყა, დროზე შვილო ეგ სარკე დაიდოს. გასაგებია? Very good idea. მაგარი იდეა. მოდი ეხლა 10-ის ნახევარზე ჩავნიშნოთ ლაივი და მაგრად უნდა მცემო 30 კაცი მჭირდება და 10 კაზე ავდივარ. მამი, go go go. Yeah, მამი. Oh no. ანუ დღეს ხო? ანუ დღეს გვინდა ცემა გოგოებო? ღამე? ღამე გვინდა? მამი. ხო, რავი. ლაივში და რამდენ ნახვაზე ავდივარ? აუ, ძალიან ბევრ ნახვაზე ბევრ ნახვაზე ავდივარ. ოკეი, ძალიან მაგარია, მაშინ დავიწყოთ ცია. ოკეი. მამი! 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 ო, მამი! მამი! გამოდი აქეთ. გამოდი აქეთ, თაკო. Oh no, მამი. Oh no, მამი. გამოდი, თაკო აქეთ შვილო. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ეს ჩემი დღეს იქნებიან ჩემი გადაცემის სტუმრები და ჩვენ გვექნება თემა თუ როგორ უნდა აღვზარდოთ შვილები. ანუ თუ დაინტერესებულები ხართ ამ თემით, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი და დაგველოდოთ ყოველ შაბათს. ია, მამი. რამე ხო არ დაამატებთ თქვენ ჩემო? შეხედეობთ. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა.